ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია გიგა ნასარიძის დაჯარიმებას ითხოვს. არასამთავრობო ორგანიზაცია მიიჩნევს, რომ არ იყიდება საქართველოს ხელმძღვანელმა უკანონო შემოწირულობა განახორციელა, რითაც სახელმწიფო აუდიტი უნდა დაინტერესდეს. ახალგაზრდა იურისტების განმარტებით ნასარიძის გაერთიანებას საარჩევნო მიზნები არ აქვს, რის გამოც მას პარტიასთან გათანაბრებული ორგანიზაციის სტატუსი არ უნდა მიანიჭონ. შესაძლოა ორგანიზაცია სურს ასეთი სტატუსით ისეთი საქმიანობა განახორციელოს, რაც სხვა შემთხვევაში კანონით აკრძალული იქნება. ანუ კანონმდებლობით რომელიმე პარტიის წინააღმდეგ ფინანსური რესურსის ხარჯვას იგივე შეზღუდვები უწესდება, რაც პარტიის სასარგებლოდ განხორციელებულ შემოწირულობებს, ნათქვამია ასოციაციის განცხადებაში. შეგახსენებთ, რომ გიგა ნასარიძის ორგანიზაცია პერსონალურად ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ არის შექმნილი და სურს საზოგადოება მის რუსულ ინტერესებში დაარწმუნოს. ამ მიზნით არ იყიდება საქართველომ უკვე მოამზადა რამდენიმე ვიდეო-რგოლი, რომლებიც ტელევიზიით გადის. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია მიიჩნევს, რომ ეს ვიდეო-რგოლები იურიდიული პირის მიერ განხორციელებული უკანონო შემოწირულობა, რაც კანონით ისჯება დახარჯული თანხის 5 ოდენობით.